debate sobre el referéndum de autodeterminación. Ესპანეთის მეფე ფელიპე VI კატალონიელებს კონსტიტუციის დასვისკენ მოუწოდა. განცხადება მონარქმა მოახლოვებული რეფერენდუმის წინ გააკეთა, რომელიც 1 ოქტომბერს არის დანიშნული და მასზე კატალონიის დამოუკიდებლობის საკითხია გატანილი. Prevalecerá sobre cualquier quiebra. Უფლებები, რომლებიც ყველა ესპანელს ეკუთვნის, დაცული იქნება იმათი თავდასხმისგან, ვინც საკუთარ თავს კონსტიტუციის მიღმა აყენებს და საზოგადოებაში განხეთქილებაში აქვს. კონსტიტუცია დემოკრატიულ ქვეყანაში სწორედ განხეთქილების შეტანის მცდელობის აღკვეთას უზრუნველყოფს. ჩვენი თავისუფლების, ჩვენი პროგრესის ფუნდამენტი, ასევე ევროკავშირში ჩვენი წევრობის დასაყრდენი, სწორედ ჩვენი კონსტიტუცია. Pertenencia a la Unión Europea. ორი განცხადება გააკეთა ესპანეთის პრემიერ-მინისტრმა მარიანო რახოიმ. მან განაცხადა, რომ არ გამორიცხავს საკონსტიტუციო რეფორმის განხილვის შესაძლებლობას, მაგრამ პრიორიტეტი კონსტიტუციის დაცვაა. პრემიერმა თქვა, რომ კატალონიელი სეპარატისტების სამართლებრივი სახელმწიფოს ფუნდამენტური პრინციპების წინააღმდეგ გამოდიან. Todas las constituciones nacen con vocación. Linda ყოველას გითხრათ, რომ ესპანეთის კონსტიტუციის ტექსტში ცვლილებების შეტანა შესაძლებელია, მაგრამ ყოველა კონსტიტუცია იმისთვის არის დაწერილი, რომ ძირითადი პრინციპები უცვლელი იყოს. მაგალითად, ფრანგული კონსტიტუცია 1958 წლიდან მოქმედებს, გერმანული 1959 წლიდან, იტალიური 1947-დან, ამერიკული კი 1787 წლიდან. Estados Unidos de 1787. ამ დროისთვის ესპანეთის საკონსტიტუციო სასამართლოს დროებით საქმის არსობრივ განხილვამდე შეჩერებული აქვს იმ დოკუმენტების მოქმედება, რომელთა საფუძველზეც კატალონიაში რეფერენდუმის ჩატარებას აპირებენ. ლაპარაკია ორ კანონზე. ერთი მათგანი კატალონიის ხელისუფლების მტკიცებით რეფერენდუმის ჩატარების სამართლებრივ ბაზას ქმნის. მეორე დოკუმენტში კი კატალონიის ესპანეთიდან გამოყოფის რეგულაციებია გაწერილი.